საქართველოს მთავრობის ბოლო გამოქვეყნებული განკარგულება, როგორც უკვე გითხარით, 2020 წლის სექტემბრით თარიღდება. Ეს იმის მიუხედავად, რომ საქართველოს მთავრობის რეგლამენტი ირაკლი გარიბაშვილის ადმინისტრაციას პირდაპირ ავალდებულებს მთავრობის მიერ მიღებული განკარგულებები გარდა სახელმწიფო საიდუმლოებას მიკუთვნებული საკითხებისა, მიღებიდან ვებგვერდზე მაქსიმუმ 3 დღეში ატვირთოს. Მთავრობის თითქმის ყველა სხდომაზე რამდენიმე განკარგულება მაინც მტკიცდება ხოლმე. ხშირია სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების პირდაპირი მიყიდვის ფორმით პრივატიზაცია, სიმბოლურ ფასად ქონების გადაცემა ფიზიკური პირებისთვის თუ კომპანიებისთვის. ამ ეტაპზე მხოლოდ რევაზ ჯაველიძის დაპირება გვაქვს, რომ განკარგულებები მალე გასაჯაროვდება. IDFI-ის საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობის უწყვეტ მონიტორინგს ახორციელებს და ეს შედეგები აჩვენებს, რომ აქტიურად გრძელდება IDFI-ის ბოლო განცხადების ენაზე, რომ ვთქვათ, საქართველოს სამინისტროების და მათი დაქვემდებარებული უწყებების თვითნებობა, რაც საჯარო ინფორმაციის მოთხოვნების უპასუხოდ დატოვებაში და საქართველოს კანონმდებლობის მიზანმიმართულ დარღვევაში გამოიხატება. შესწავლილი გარემოებები მნიშვნელოვნად ამყარებს ეჭვებს, რომ 2022 წლიდან სამინისტროების და მათი დაქვემდებარებული უწყებების მიერ საჯარო ინფორმაციის მოთხოვნების სრული იგნორირების დამკვიდრებული პრაქტიკა დაკავშირებულია პოლიტიკურ გადაწყვეტილებასთან შეიზღუდოს ქვეყანაში ინფორმაციის თავისუფლება. მთავრობის განკარგულებების საჯარო ინფორმაციის სახით გაცემას IDFI 2020 წლიდან ითხოვს. IDFI-მ განცხადებით მიმართა მთავრობას და მოითხოვა განკარგულებების საჯარო ინფორმაციის სახით გაცემა, მაგრამ რამდენადაც ვიცით, არც ამ მოთხოვნას და არც შემდგომ სასამართლოში წარდგენილ მათ საჩივარს, რომლის საფუძველზეც სასამართლო მთავრობის კანცელარია ინფორმაციის გაცემაში არ დაავალდებულა, ოფიციალური დასაბუთება არ მოჰყოლია. ფაქტებს გადავამოწმებთ IDFI-სთან გიორგი დავითური ჩაგვერთვება. პროფესორად გიორგი დავითური უკვე ჩემთან ერთად არის სტუდიაში. მოგესალმებით გიორგი. მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი, პირველ რიგში რა თქმა უნდა მინდა გადავამოწმო თქვენთან, რა ხდება ამ სასამართლო სარჩელთან მიმართებით, მოვიდა თუ არა დასაბუთება, ასე ვთქვათ, და რამდენად მისაღებია ეს დასაბუთება თუ მოვიდა და არ დასაბუთება მივიღეთ. დასაბუთებაში ყურადღების მიღმა არის დატოვებული კანონის კანონიერების ნაწილი. სასამართლო ფაქტობრივად კიცებულების გარეშე იღებს იმას და ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ კანონის მიხედვით ეს განკარგულებები უნდა გაცემულიყო კიდევაც, მაგრამ სასამართლო ამბობს, რომ მთავრობას არ აქვს რესურსი, რომ ეს გააკეთოს. რა იგულისხმება? აქ იგულისხმება ადამიანური რესურსი, მატერიალური რესურსი წმინდად, მთავრობას არ გააჩნია იმისთვის, რომ მან ეს გააკეთოს. და ეს საკმარისი პირობაა იმისთვის, რომ არის საკმარისი, რა თქმა უნდა, კანონის მიხედვით პირველ ინსტანციაში. მაგრამ სასამართლოს მიხედვით? არც სასამართლოს მიხედვით, სასამართლომ კანონით უნდა იხელმძღვანელოს. ანუ მარტივად რო ვთქვათ, სამოქალაქო უფლებების სარგებლობა, განსაკუთრებით ინფორმაციის თავისუფლების, ზოგადად არ არის დამოკიდებული რესურსებზე. და მაგალითად რო ვთქვათ, ადამიანს არ შეიძლება იუსტიციის სამინისტრომ პასპორტის აღებაზე უთხრას უარი, იმიტომ რომ საბეჭდი დასგა გაუფუჭდა. მან ვალდებულია, რომ ეს საბეჭდი დასგა იყიდოს და ეს გააკეთოს. ესე მუშაობს ერთადი უფლებები ზოგადად. იმ საჯარო ინფორმაციას ესეთი უფლება არის. და თუ მაგალითად სამსახურიდან გაუშვებენ თანამშრომელს, რომელსაც ევალება საჯარო ინფორმაციის გაცემა ან მისი პროაქტიულად გამოქვეყნება, მერე ამით საჯარო დაწესებულება თავს ზოგადად ვერ იმართლებს, რომ მე საჯარო ინფორმაციაზე გამცემი პირი აღარ მყავს, ან ფული არ მაქვს, რომ ის დავიქირაო, ან უფრო მიზანშეწონილად ჩავთვალე, რომ მე სხვაგან გადავამისამართო. ეს არის ადმინისტრაციული ან ცუდი მენეჯმენტი, მარტივად რო ვთქვათ, რის გამოც სასამართლოს ვალდებულება ზოგადად რო არასწორი და უკანონო გადაწყვეტილებების და მენეჯმენტის გამო მთავრობა ანგარიშვალდებულად აქციოს და შესაბამის კანონის მიერ მითითება მისცეს, ამ შემთხვევაში ჩვენთან პირიქით სასამართლო მთავრობა პირველმა ინსტანციამ ოღონდეს სრულად სასამართლოს ჯერჯერობით არ ეხება, პირველმა ინსტანციის მოსამართლე მთავრობა ამის გამო დააჯილდოვა და უთხრა, რომ რაკი შენ რესურსი არ გაქვს, არც გევალება გაცემა. და რას აპირებს IDFI ამ შემთხვევაში? IDFI მას უკვე გაასაჩივრა. ჩვენ ეს იმდენად მოულოდნელი არგუმენტი იყო, ზოგადად ნებისმიერ სამართლებრივ დავაში, როგორც იურისტი თუ როგორც ორგანიზაცია მნიშვნელობა არ აქვს, უყურებს რისკებს, რა შეიძლება სამართლებრივ, არასამართლებრივ რისკებს, მათ შორის რა შეიძლება იყოს არგუმენტი და ასე შემდეგ.
ეს მოულოდ ეს სასამართლოს ეს არგუმენტი ამას ამბობთ. ხო, იმდენად რეალისტური იყო, რომ ეს ბუნებრივი ეს რისკი დაზღვეული არ იყო და სარჩელ შეხლა მაგაზე არ ეწერა, რომ როგორც არ ეწერა სარჩელში მაგალითად არის ბევრ ამეზე. მაგ რისკზეც წინასწარ არ იყო, ეგ გამორიცხული და სააპელაციო სასამართლოში ჩვენ გავასაჩივრეთ ეს, ახლა ხას იყო სააპელაციო სასამართლოს განხილვა, სადაც ჩვენ, როგორც ჩვენი უზენაესი სასამართლოს პრაქტიკით, უახლესი 23 წლის პრაქტიკით, მათ შორის 23 წლის ბოლოდროინდელი პრაქტიკით, ისევე ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკით, საქართველოს კონსტიტუციით, ну აღარაფერს ვამბობ ზოგადად ადმინისტრაციულ კოდექსზე და ეროვნული დონის სხვა უფრო დაბალი მნიშვნელობის აქტებზე ჩვენ დავასაბუთეთ, რომ პირველი ინსტანციის მოსამართლე სასამართლოს გადაწყვეტილება იყოს სრულად აცდენილი სამართლებრივ რეალობას და შეუთავსებელი იყო იმავდროულად ზოგადად სასამართლო ხელისუფლების ფუნქციასთან აკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლება. როდისთვის ელოდებით პასუხ სასამართლოსგან? 30 იანვარის სააპელაციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების გამოცხადების თარიღი. ნუ ეს არის ჩანიშნული გამოცხადება 30 იანვარს. შეიძლება გადაიდოს, შეიძლება არ არის. მოლოდინი რა გაქვთ? გულწრფელად ვკითხრათ, მაქვს მოლოდინი, რომ ეს არჩეული დაკმაყოფილდება, იმიტომ რომ საქართველოს ზოგადად ჩვენ გვახსოვს არაერთი პრობლემური გადაწყვეტილება ბევრი მიზეზით. მაგრამ სამართლებრივ რეალობას ამ დონეზე აცდენილი არც ერთი არ ყოფილა. მე ეგეთ სამართლებრივ რეალობიდან ესე აცდენილი გადაწყვეტილება მე პირადად ჩემი პროფესიული გამოცდილების მანძილზე საჯარო სამართლის მიმართულებით არ წამიკითხავს. და ვარაუდობ, რომ როგორც მინიმუმ სააპელაციო სასამართლო შეიძლება არ დააკმაყოფილოს ახლა, ანუ გარკვეული მიზეზებით. სამართლებრივით არაოღონდ, სხვა მიზეზებით, მაგრამ როგორც მინიმუმ ვარაუდობ დასაბუთებას მაინც შეცვლის. გიორგი, ალბათ გიფიქრიათ იმაზე, რომ თქვათ სასამართლომ შესაძლოა პოლიტიკური მიზანშეწონილობით მიიღოს გადაწყვეტილება, ხომ? აი, იცით რა მაინტერესებს, თუ გიფიქრიათ საბოლოო ეფექტი რა შეიძლება იყოს ამისი? სამართლებრივ ეფექტს მეკითხები თუ საზოგადოებრივ ეფექტს? ორივეს. პირველში დავიწყოთ პოლიტიკური ნაწილით და ამ თვალსაზრისით განსაკუთრებული ზოგადად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება არ გვიკვირს და ზოგადად ზემდგომი ინსტანციები არის ხოლმე მისთვის, რომ პირველი ინსტანციის დაუსაბუთებელი გადაწყვეტილებები გაასწოროს. და ნუ გასაგებია რა, ზოგადად სასამართლოს ახლა დაუსაბუთებელი პროდუქტი შეიძლება გაიპაროს. მაგრამ მოცემულ შემთხვევაში უნდა გავითვალისწინოს, რომ ჩვენი საქმე, საკმაოდ მარტივი ადმინისტრაციული საქმე, უმარტივეს უპასუხო სამართლებრივი შესაფასებელი არაფერი არ იყო. მაგალითად, მთავრობა პირველ სხდომაზე მოვიდა და დაგვეთანხმაროს, სწორები ხარ და მოგაწვით ამ ინფორმაციას. და სხდომა გადაიდო. სამი წელი განეხილავდა სასამართლო საქმეს. დაახლოებით რომ წარმოიდგინოთ ეს რამხელა პერიოდია. მოსამართლე პირველ ინსტანციაში იყო ქალბატონი ელენე ჩებაკოვი, რომელიც იყო იმ დროს გამოსაცდელი ვადით. სამწლიანი გამოსაცდელი ვადის. ფაქტობრივად მისი გამოსაცდელი ვადის დასაწყისში დაეწერა ეს საქმე და გამოსაცდელი ვადის დასასრულს მორჩა. სამი წელი, თითქმის სამი წელი განიხილებოდა განკარგულებების საქმე პირველ ინსტანციის სასამართლოში, როდესაც ის უნდა დასრულებულიყო მაქსიმუმ 7 თვის ვადაში, ისიც თუ გადაგრძელდებოდა საპროცესო ვადები. იმავდროულად მოსამართლის ეს კი ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ ამ საქმესთან ასოცირებული ბევრი ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური ნაწილი ამსა განკარგულებების ხელმისაწვდომობას ახლავს. თავრობა არ უგებს საკუთარი ვერუშევეშვად კონსტიტუციას, რომ შევეშვად კანონს საკუთარი თავისუფლებ მისთვისვე დადგენილ წესებს არ უგებს. იმავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ მაგალითად განკარგულებებზე ჩვენი აზრით საკმაოდ დასაბუთებული და კრიტიკული სიუჟეტის გამო თქვენი ერთ-ერთი ჟურნალისტი საერთოდ უკრძალავდნენ და აღარ უშვებდნენ თავრობის ადმინისტრაციაში და ამ ყველაფერს აქვს თელარეგელანტიას BMG-ს მთავარ რედაქტორს. ბატონ, რაც ეს დისკრიმინაცია ამ თვალსაზრისით სახალხო დამცველმაც დაადგინა და ნათლად მივითარო, რომ ეს იყო დისკრიმინაცია, რომელზეც თავრობას არც სახალხო დამცველს უპასუხა. რომ შევაჯამო ეს ნაწილი, ამ საქმის სამართლებრივი ეფექტები შეიძლება დაადგინოს ცუდი პრეცედენტი, რომელსაც ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ დავაზღვიოთ და იმედი გვაქვს, ეს ისე არ იქნება. მაგრამ სამართლებრივ დონეზე ეს საქმე მაინც დასრულდება წარმატებით. აქ ესო ხედავთ ჩვენ, მიუხედავად ამ პოლიტიკური ასპექტისა, უბრალოდ კითხვა არის როდის, ერთი ეს, რაც შეეხება საზოგადოებრივ ასპექტებს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ. თავრობის განკარგულება რომ წარმოვიდგინოთ, ბევრნაირი განკარგულება არსებობს, ამ განკარგულების ერთ-ერთი ყველაზე მაღალი ინტერესის საგანი არის წარმოიდგინეთ თავრობის ყველა წევრი ზის და წვეთს, ვინ უნდა ისარგებლოს სახელმწიფო ქონებით. ვის უნდა მიეცეს ერთხლარად მაგალითად სახელმწიფო ქონება, მილიონები რაღაც და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ახლავს ძალიან დიდი რისკი. არის წინასაარჩევნო პერიოდი.
და კი საზოგადოების ეს შეიძლება ამ განკარგულებების სათანადოდ ხელმიუწვდომელობა გაზარდოს მათ შორის კორუფციის შემთხვევების და მათ შორის ძალიან ცოტა დრო გრჩება ბოდიში გიხდით უბრალოდ მინდა გაიხსენოთ ბოლოს როდის ვერ მიიღეთ ეს განკარგულება ცოტა ხნის წინ აქ მიხელ დაუშვილი იყო რომელმაც თქვა რომ ასე ვთქვათ დამალვა ამ განკარგულებების გახარიას შემდეგ დაიწყო შეგვიძლია რომ ამ მის ამ განცხადებას ვენდოთ. განკარგულებების გამოუქვეყნებლობა გახარია როდის გადადგა თარიღი გახსოვთ? 2021 წლიდან. 2020 წელს პანდემიასთან ერთად დაიწყო განკარგულებების ხელმისაწვდომობის პრობლემა. 2021 წლის 18 თებერვალს და მის უსტეს ახლა ზუსტი. მოკლედ მინიმუმ რამდენიმე თვიანი გადაკვეთა არის. ვინაიდან ეს განკარგულებების ხელმისაწვდომობის პრობლემა დაიწყო 2020 წელს. და მაშინ როგორც დღესაც თარობის როგორც მაშინდელი წარმომადგენლები ისე დღევანდელი წარმომადგენლები პროცესზე განკარგულებების გამოუქვეყნებლობას ხსნიდნენ მათი პანდემიის მიმართულე პანდემით და ამბობდნენ რომ პანდემიასთან დაკავშირების გამო ჩვენ არ ჰქონდათ ამ გადაწყვეტილებების ბოდიში განკარგულებების გამოქვეყნების რესურსი დიდი მადლობა გიორგი. გიორგი დავითურთან ერთად გამოანალიზეთ დამალული განკარგულებების ეფექტი. მადლობა მას.